სამარხო ნიგვზიანი სიგარეტები თუ გაგისინჯავთ, რომლის ცომიც უმარტივესად მზადდება. დაგვჭირდება სულ რამდენიმე ინგრედიენტი: ქვილი, მცენარეული ცხიმი, ცოტაოდენი წყალი და ზეთი. ცომი უნდა გამოვიდეს ელასტიური და რბილი. გულსართისთვის კი გატარებული ნიგოზი, შაქრის ფანტელი და ქიშმიში უნდა შევურიოთ ერთმანეთს. ვანილი კი ნაღამ დამავიწყდა. ცომი უნდა გავყოთ სამ თანაბარ ნაწილად, თითოეული გუნდიდან კი უნდა მივიღოთ რვა ცალი სიგარეტი. მსხობას სჭირდება სულ 20 წუთი. და ერთდროულად ფხვიერი, ხრაშვნა და ძალიან გემრიელი სამარხო ტკბილეული მზადაა. თუ ჯერ არ გიცდია სცადე და გამიზიარე. არ დაგავიწყდეს შაქრის ფანტელი, რომელიც ძალიან უხდება ჩვენს ნიგვზიან სიგარეტებს.